ვერ უცნობია, რას უპასუხებენ აქციის მონაწილე სტუდენტები პრემიერის შეთავაზე, ბას სადავო კანონზე დიალოგთან დაკავშირებით. საერთო გადაწყვეტილება, როგორც ჩანს, ამ ეტაპზე მიღებული არ არის. პოზიცია მხოლოდ ორგანიზაცია GUT-მა სოციალურ ქსელში დააფიქსირა და დისკუსიას კანონპროექტთან დაკავშირებით გაემიჯნა. GUT-ის განცხადებით, ნებისმიერი ჯგუფი, რომელიც რუსულ მთავრობასთან დიალოგში შევა, ავტომატურად მის მხარეს აღმოჩნდება, ვკითხულობთ მოძრაობის Facebook გვერდზე. რაც შეეხება პოლიტიკოსებს, ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ირაკლი ობახიძის შეთავაზება ფარსია და უკვე სამი მოსმენით მიღებული კანონის განხილვა აზრს მოკლებულია. მართულ გუნჩი კი ამბობენ, რომ თავისი ინიციატივით პრემიერმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ კონსტრუქციული მსჯელობისათვის მზად არის. ირაკლი ობახიძის დიალოგის განაცხადი არის ყალბი, იმიტომ რომ მას რომ რამე დიალოგი ინდომებოდა იმ ახალგაზრდებთან, რომლებსაც უყურებდა, როგორ ურყამდა თავისი აქტივისტები, ან იმ ახალგაზრდებთან, რომელსაც ჭარბი პოლიციის ძალით ფიზიკურად დაუპირისპირდა, ან იმ ახალგაზრდებთან, რომელსაც ტერორი მოუწყო სატელეფონო ფორმებით. ეს ამისთვის მას ჰქონდა დრო და როდესაც კანონი სამი მოსმენით მიღებულია, დიალოგის შედეგი რა იქნება, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ცხადია, რომ არც არაფერი. მე პირადად რომ ყოფილიყავი ამ ახალგაზრდების ნაცვლად, ნამდვილად არც ვერ დავინახავდი დიალოგში, არა იმიტომ რომ ვინმეს ლაპარაკის ეშინი, არა იმიტომ რომ უბრალოდ აზრი არა აქ ამ ყველაფერზე, სხვა დანარჩენი არის გადასაწყვეტი ამ ადამიანების. პრემიერ-მინისტრის შეთავაზება ახალგაზრდების მიმართ არის უპრეცედენტო ხასიათის. ეს კიდევ ერთხელ დადასტურებს, რაოდენ ღიაობა, მზაობა არის იმისთვის, რომ ყველა დეტალი კონკრეტულ კანონთან მიმართებაში და ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში განხილულ იქნას. ეს არის პასუხისმგებლიანი დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის საზოგადოების მიმართ. თუნდაც ერთი ახალგაზრდაც რომ აპროტესტებდეს, პრემიერმა ამით გამოხატა თავისი მზაობა, რომ ნებისმიერ საკითხზე მზად არის მათ შეხვდეს, მათ წარმომადგენლებს შეხვდეს ამ შემთხვევაში და გაუზიაროს მათთვის საინტერესო ინფორმაცია და ამავდროულად მისი მხრიდან გაცხადებული იყო, რომ მზად არის მოისმინოს ნებისმიერი საკითხი, განიხილოს და თუ კი იქ გამოჩნდება რაიმე აქტუალური საკითხი, ვიმსჯელოთ, როგორ შეიძლება შესაბამისად მისი ასახვა უკვე სამი მოსმენით მიღებულ კანონში. ამ გადაწყვეტილებით, ამ შეთავაზებით პრემიერმა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა და დააფიქსირა, თუ რაოდენ ღირებული არის თითოეული მოქალაქის პოზიცია, რაოდენ ღია არის და რაოდენ მზაობა აქვს მთავრობის მეთაურს და მთლიანად ხელისუფლებას დიალოგისთვის.